ლონდონის როიალ კორტ თეატრში ლაშა ბუღაძის პიესას წაიკითხავენ. ეს პირველი შემთხვევა, როცა ბრიტანეთში ახალი ქართული დრამატურგიის ნიმუშის სასცენო კითხვა მოხდება. ბრიტანეთის საბჭოსა და ლონდონის როიალ კორტ თეატრის ერთობლივი პროექტის ფარგლებში უკრაინელი დრამატურგების ნამუშევრებსაც გაეცნობენ. ლაშა ბუღაძის პიესა ინგლისურ ენაზე ქართველოლოგმა ცნობილმა მკვლევარმა დონალდ რეიფილდმა თარგმნა. ფესტივალზე გამგზავრებამდე ლაშა ბუღაძის მოამბის გადამღები ჯგუფი წესტურა დეტალებს ლიზა ციციშვილის სიუჟეტში ნახავთ. Персонифицирებული ქორვა. ქართული დრამატურგის პიესას ბიოგრაფია დაკარგულ ადამიანებზე და რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომის თემაზე ლონდონის როიალ კორტ თეატრის სცენაზე პირველად წაიკითხავენ. ლაშა ბუღაძის პიესა პრეზიდენტის სტუმრად მოვიდა, საიმონ გუდვინის რეჟისორებით 13 მარტს იქნება წარმოდგენილი. ეს არის ტრაგიკული პიესა, იმიტომ რომ მოგახსენება ნებისმიერი დრამა და ტრაგიზმი შეიცავს გარკვეული აბსურდის ელემენტს. სატირის ელემენტსაც, შეიძლება კომიზმის ელემენტსაც და აქ უბრალოდ რაღაცნაირად მე ვფიქრობ, რომ რაღაც ამ პიესაში მოთხრობილი არის 4 დღის ამბავი ქართველების, თქვა, ჩემი ან ჩემი პერსონაჟების ესეთი ფსიქიკური ბიოგრაფია, ნევროტული ბიოგრაფია აღწერილი. ხელოვნური დიალოგებისაგან თავისუფალი ლაშა ბუღაძის პიესები ბრიტანული თეატრალური სამყაროს ყურადღების ცენტრში კიდევ ერთხელ ხვდება. მე მაქვს ყოველთვის შიში ხელოვნური დიალოგების მიმართ, ხელოვნური ენის მიმართ, მკვდარი ენის მიმართ. და ყოველთვის ვთქვილობ, რომ ჩემი პერსონაჟი და ის სამეტყველო ენა ან სტილი ან რეალობა, რომელშიც ამ პერსონაჟს უწევს ცხოვრებას, იყო რაც შეიძლება დამაჯერებელი, ეს რეალობები იყოს დამაჯერებელი. ლიტერატურული ენით გადმოცემული ქართული რეალობა და დრამატურგიით მოყოლილი ამბავი ერთ პიესაში ერთიანდება. თვითონ როიალ კორტის აი ამ თეატრის პრინციპია ასეთი, რომ ლიტერატურიდან, დრამატურგიიდან გაიცნოს სამყარო. თქვათ კონკრეტულად, თქვათ ჩვენი რეალობა, ქართული რეალობა, ქართული საზოგადოება, მისი თავისი არაერთგვაროვნებით, უცნაურობით, იუმორით, ტრაგიზმით, ისტერიულობით, ნევროზებით. პიესების სასცენო კითხვის შემდეგ ლონდონში, სადაც ლაშა ბუღაძის შემოქმედებას BBC-ს რადიო პიესების კონკურსში გამარჯვების შემდეგ კარგად იცნობენ, ღია დისკუსიებიც გამართება, სადაც ავტორები საკუთარ ქვეყანაში არსებულ გამოწვევებსა და პრობლემებზე ისაუბრებენ.